პირველი და ყველაზე მთავარი გავითვალისწინოთ, უნდა იყოს ზურგჩანთა და ბებზე სამაგრი უნდა იყოს განიერი. თვითონ ჩანთის შიდა კიდე უნდა იყოს შედარებით მყარი და ებჯინებოდეს ბეჭდთა სხვა და წელის შვალედურ მიდამოს. თუ ზევით არის ეს მოდის კიფოზი, თუ ქვევით არის მიდის ლორდოზე, ზნეკა. ჩანთები ახლა ისეთი მძიმეა, ამას ვერაფერს ვერ შველით რა. ბავშვის ჩანთა, რომელიც სკოლაში მიდის 1 და 6 წლის ბავშვი არ შეიძლება იყოს 7-8 კილო, ის 3 კილოზე მეტიც არ უნდა იყოს. რადგან ამას ვერაფერს ვერ შველით, მშობლებმა რა ვქნათ, მიუტანეთ სკოლამდე, იქ ახლა 1 საათში არაფერი არ მოხდება და წამოიღეთ უკან. სხვადასხვა ამას წინათ მეკითხებოდნენ ერთ გადაცემაში, აი გორგოლაჭებზე ჩანთა რო არის. არა, ის კიდე უარესია, ხა წარმოიდგინეთ ეს 7 კილოიანი ჩანთა გორგოლაჭებზე და ცალი მხარით მიაქვს ბავშვს. არა, ის პირიქით ძალიან ცუდია. საერთოდ პლანშეტის მოხმარება არა მარტო კიფოზს იწვევს, ეს თავისთავად უკვე ავტომატურად ყველა მიცის რა მდგომარეობაშია ბავშვი, ხო? შრის კუნთები სპეციფიურად იტვირთება. პლუს ამას ემატება მხედველობის და თანგბილვის პრობლემები. ესეც ხდება კომბინირებულად. არ ვიცი ახლა როგორმე უნდა შეუზღუდოთ, რა თქმა უნდა შეუზღუდოთ. გარკვეული საათები მიცეთ ამისთვის, რაც მესმის, რომ საკმაოდ რთულია. კიფოსკოლიოზის ერთ-ერთი მიზეზი შესაძლებელია იყოს ეს პლანშეტები ზუსტად ისე, როგორც მხედველობის და თანგბილვის დაზიანების მიზეზი.